ევროპის კანონები რო იყოს საქართველოში დაამუშავდეს, ძალიან ბევრი მანდიდან გაიქცევა სხვა ალბათ სადღაც საფრანგეთში. გაუძლებთ ამას, კაცო? გაუძლებთ მაგალითად, რომ ნებისმიერი მანქანა, რომელსაც ატარებთ, თვეში გადასახადი იყოს 100 ლარი. რო ატარებთ. სახლში რო ცხოვრობთ, გადასახადი უნდა იყოს სულ ცოტა 300 ლარიდან 5000 ლარამდე. ყოველ თვე. იმის დამეხეთ როგორი სახლია ღირებულების. ამას გაუძლებთ? ახალგაზრდები მეგიციან? მომემზადოთ უნდა მაგ გაერთიანებისთვის. დიდ გაერთიანებაში რო შედიხარ, რა ღირებულებებით შედიხარ, ხა მაჭამე მასვე ეგრე ხომ არ არის? მერე ის წესები მოგეწონება? აი ევროპაში რო წესებია, მოეწონება ქართველს? დღევანდელ ქართველს მოეწონება? რომ მაგალითად ბინებს რო აქირავებთ, მან გამიგდათ ბიუჯეტში ძალიან ბევრს არაფერი არ შეაქვს. აქ კიდე ბინას რო გააქირავებს ადამიანი, წელში გიზის მთავრობა, შემოსავლის წყაროა ბიზნესი გაქვს. და ძალიან საკმაოდ დიდი თანხა მეაქვს, იცით თუ არა? აბა რო ესე არ გამოვა ისე. ახლა კი სახლები ზოგს 5-6 აქვს გაქრევებული და არაფერი წამოწოლილია და არაფერი წილი არ შეაქვს რა. აი ამას რო წინ დაგიყენებენ მერე ვისაუჯაყდებით, მერე კიდე წავა მიტინგები, აღარ გვინდა ევროპა. შენ საქართველოსკენ. რაღაცა აღმზელობით ისეთ ჩავატაროთ რამე. მზად არა ვართ ევროგაერთიანებისთვის. ხო და დრო ჭირდება მაგას და რაღა მოვა თაობა და თუ არ დაინგრა მანამდე, მერე მაგინდა არ გინდა მაინც მოხდება ეგა, ხო ვიცით რა ეგ მოხდება. მოხდება, აი ჩვენზე არ არის დამოკიდებული. როგორც საბჭოთა კავშირში საქართველოზე არ იყო დამოკიდებული დანგრევა, დაინგრა, რაც არ უნდა ახლა იქით-აქით სიარულით, ახლა ქუჩები რო ტკებნა კოსტავამ და საბჭოთა კავშირი მაგით სიარულით კი არ დაინგრა. ვინც იყო სათავეში, მე მას შეცვალა. და ასევე ევროპაში გაერთიანების შენზე კი არ არის დამოკიდებული. ძალიანაც მოგინოდეს, ევროპული ქვეყანაა უკრაინელი და ის არ მიიღეს. ევროპული ტერიტორია, დიდი ტერიტორია, მძლავრი ეკონომიკით, რესურსებით არ მიიღეს. თან კიდე მანამდე მისი ტერიტორია ოკუპირებული არ იყო. სრულიად ცარიელი იყო რუსული ბაზებისგან. რატო არ მიიღეს? აი, კითხვა მაქვს ესეთი. ჩვენ ახლა როგორ მიგვიღებენ ბაზები რუსული ჯარები დგას მანდა. ესე გავყოთ საქართველო? არ გინდათ რომ ვთქვათ აფხაზეთი ისე გაერთიანდეს საქართველო ერთიანი იმას შევიდეს და ქართველმა თავისუფლად გამოიაროს აფხაზეთის ტერიტორიაზე რა, ზღვაზე დაისვენოს გაგრაში, სხვათა შორის ნესტიანი მხარე არ არის. აი ეგ მხარე ყველაზე კაი მხარეა, გაგრა განსაკუთრებით. ბიჭვინთა არ იცით სად არის, რა ლამაზია ეს ნახევარკუნძული შეჭრილი. არ გინდათ ეგა? ვერ გავიგე როგორ შეიძლება გაერთიანდეთ კაცო 11,000 კვადრატული კილომეტრი არის იმ ზონაში. ამიგეთ რუსეთი რო ქვია. და ხაზია მცოცავი ოკუპაცია რო იწახით. აი ეს ახალგაზრდებს ეტყობა საერთოდ განცდაში აღარა გაქვთ რა. კი, არ არის პრობლემა, გავიდეთ, კი გვინდა, ისინი არ მიგვიღებენ. მოთხოვნილება ასეთია, თქვენ თანახმა ხართ რომ ქვეყანა გაიყოს ორად? და ამაზე ახლა რუსი გადაგვანებებს ჩვენ? ვინ კი გითხება შენა? ხო წაიღე რა ნახევარი ტერიტორია. აი აქაც ქართველი გადაირევა რა, რომ არავითარ შემთხვევაში გაყოფა. არ გვინდა ევროპა. აი რატომ არ უნდა იმ ნაწილს ევროპა? რომ აი ფსიქოლოგი ყველანაირად კარგავს უკვე აფხაზეთს და ოსეთს. ესე გონიათ მათ. აი ეს გაუგებრობაა საქართველოში და რო ყვირი ხართ ამ ევროპა. არ მე ხო არ გეტყვის ახლა ევროპა რა, გაყავით რა ეგ ტერიტორია, რო არ შეაგინო, ის თავის თავს უფრთხილდება. ჩვენ ვერ ხვდებით, ასეთ დებილები ვართ. ძალიანაც რომ მოინდომოთ, არ გაგაერთიანებენ არა, იმიტომ რომ მოთხოვნილება ასეთი, თუ გინდა რომ ნახევარი საქართველოთვის შემოხვიდე, გავყოთ და რუსეთი მანდ იქნება, ჩვენ მანდ მოვალთ. ხო, დათანხმდება მას ქართველი, ნახე რუსებმა რა კარგად გათვალეს ეგ რუსმა პოლიტიკოსებმა, რომ მოდი დავიკავოთ ეს ტერიტორია და ქართველი ვერ წავა ვერსად. ახლა ევროპის გასაგონად მინდა რომ ვთქვათ, ხო ევროპელი ეგრეთ წოდებული თავგასიებულები ხო არიან? აი ჯარი იდგა უკრაინაში. იქ ავტონომია იყო. იმხელა ტერიტორიას ჰქონდა რაიმე ავტონომია, რესპუბლიკები ჰქონდა ვინმესი? არა, ხალხი რუსები ცხოვრობდნენ იქა დონბასსა და იმეებში გამიგე და მიზეზი რომ ავიწროებენ რუსებს თელია ეს დაიხვიეს ხელზე და სანამ ამას გააკეთებდა რუსეთი, ევროპამ რატო არ მიიღო უკრაინა? ამიხსენეთ, აი ამიხსნას ევროპელმა უკრაინა რატო არ მიიღე? რა ჩააყენე რიგში? აბა კანდიდატი, აბა კარები ღია. კაი, ჩვენ აზია ვართ, ჩვენ კავკასია, გადასაყრელები ვართ. აი ამ უკრაინელებს რას ერჩოდი შედალოცილო ევროპა? მიგეღო მაგის დედავატერი, ან მოლდავეთი კიდე რატო არ იღებ იმას კაცო? აგერ ევროპული სულისკვეთებით არის მოლდაველი, აირჩიეს მთავრობა ევროპული იმით. მიიღეს? აი როცა ამას მიიღებენ, უკვე ჩვენ შეგვიძლია ჩვენ მთავრობას ტყავი გავაძროთ, რომ ეს არ გვიღებს. თქვენ ახლა ევროპაში არ შეცვლას აბრალებთ საქართველოს, ეს შეცდომა. ევროპა არ გვიღებს, იმას უნდა დავაბრალოთ ჩვენ. და უნდა შევიკრათ მთავრობა და ხალხი. მთავრობა კი არა, ევროპა არ გვიღებს, ხალხო, ამათაც არ უნდათ ახლა, მაგრამ ამ ეტაპზე ევროპა არ გვიღებს. უკრაინა არ მიიღო. ჩვენ კიდე ისეთი მძიმე რეგიონია, რომ ჩვენ როგორ მიგვიღებს, კაცო, გამორიცხულია ძალიანაც რომ ვიყვიროთ. ხო, არ მიგვიღებს, იმიტომ რომ თქვი ქართველის დიდი უმრავლესობა არ გაყოფს საქართველოს ორად. არ გაყოფს, უცნაურია. ერთი პერიოდი და თვითონ დაინაწილეს ბაგრატიონება სამ სამეფო და ხუთ სამთავრო და ეხლა კაცო, როგორ ოდემდე უყუროთ აფხაზეთს და ოსეთს რა. პირადად ჩემი აზრი გარკვეულია. გავყოთ. მაინც შემოვლენ ეგენიც. ჩვენ გავასწრებთ, ეგენი დაგვეწევიან. რუსებიც დაგვეწევა. თუ ეგ მიზეზი არის, პარლამენტში პარტიის ისეც არა ჩანს, რომ თქვას, რომ თანახმართ. ბოლო-ბოლო ევროპამ გაგვაგებინოს, რატო არ გვიღებ რა? დააყენა ვინმე მეგა? აი რატო არ გვიღებ, რატო? რა მოთხოვნილებია ისეთი არ ვასრულებთ? ხო, აგერ დამაბეგვინე ეს ხალხი ამ პარლამენტ, რა ქვია, წინ და უკან რო დადიონ, ტრანსგენდერებიც ხო ყავდა? ხო ყავს. ჰომოსექსუალისტებიც ხო ყავს. პარადებიც ხო ვატარეთ. გავიდა წლები არ მიგვიღე პირველი რო ჩავატარეთ და მერე ეხლა ტყილე ესენიც დაგვაბეგვინე და არ მიგვიღე. გაგვაგებინოს ევროპამ, რატო არ გვიღებ ჩვენ რა? ხო გაბრაზდა ეს სალომეც. და თქვენ კიდე ეჩხუბებით საქართველოს მთავრობას იმის მაგვირად, რომ ანტიევროპული მიტინგები ჩაატაროთ რა მოთხოვნილებით, რატო არ გვიღებ? რატო არ გვიღებ? თქვენ კიდე მთავრობას აგირებთ. თითქოს მთავრობაზე იყოს დამოკიდებული თქვენ ევროპაში შესვლა. არც ერთ მთავრობაზე არ არის დამოკიდებული, მოსახლეობის ინტერესებია აი შესწავლილი მთავრობის მიერ და მოსახლეობის 70-80%-ს არ უნდა ნახევარი საქართველოს ევროპაში შესვლა. არ უნდა, იმიტომ რომ მათ ბაზებია რუსეთის და აფხაზეთი, ყველა ოცნებობს გაერთიანებულ საქართველოსზე. აი აფხაზეთი დაბრუნდება, დაბრუნდებიან ისინი ტოლვილები. ხო ეს არის? აი ამით სარგებლობს მთავრობა და პური ჭამა მიდის და დროს ტარება და მე ვერ გავიგე ახლა ახალგაზრდებს რა ევროპა უნდათ. მით უმეტეს საზღვრები გახსნილია. ვისაც სად უნდა იქ დაწანწალებს და ასეთი უსწორმასწორო გაუგებარ სიტუაციაში ევროპა არ შემოვა რა. იმას ისედაც ეყოფა თავისი პრობლემები და ახლა ერთი პრობლემა დაიმატოს საქართველოს სახით და რუსეთი გადაიკიდოს რატო? და ყველაზე კაი მაგალითი კიდე მაქვს უკრაინა რა. მან არც ავტონომია იყო, არც ოკუპაცია იყო, არაფერი არ იყო და უკრაინა ნახე რა დღეს ჩააგდეს რა. ომი დაიწყო, მაშინაც არ მიიღეს. ეხლა მაინც გააკეთე და არ გააკეთებს, იცი რატო? მან სხვა კანონები მუშაობს დასავლეთში.